კანონით საკონსტიტუციო სასამართლო ვალდებულია 9 თვეში განიხილოს კონსტიტუციური სარჩელი. თუმცა დადგენილი არ არის საქმეზე საბოლოო გადაწყვეტილების მიღების ვადა. ჩვენ შევისწავლეთ ბოლო 6 წლის განმავლობაში საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკა და აღმოჩნდა, რომ სასამართლო არათანმიმდევრულად უტკება გადაწყვეტილების მიღების საკითხს და ზოგიერთი საქმე გაუმართლებელი მიზეზებით საგრძნობლად ჭიანურდება. 2015-2021 წლებში წარდგენილ სარჩელებზე საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ გადაწყვეტილების მიღების საშუალებაა 2 წელი. აქედან საქმეთა დიდი უმრავლესობა მიიღება 8 თვიდან 3 წლამდე შუალედში. ეს გონივრული ვადაა, იქიდან გამომდინარე, რომ საქმის გადაწყვეტაზე გავლენას ახდენს მისი სირთულე, სიმწვავე, სასამართლოს გადატვირთულობა და სხვა ობიექტური გარემოებები. თუმცა საქმეთა დანარჩენ ნაწილზე საკმაოდ მკვეთრია განსხვავება გადაწყვეტილების მიღების ვადებს შორის. ნაწილი 8 თვემდე ვადაში მიიღება, ნაწილი კი 5 წელზე მეტი ვადითაც კი იწერება. ბუნდოვანია, რა კრიტერიუმებს ეყრდნობა სასამართლო და რატომ ჭიანურდება ზოგიერთი საქმის გადაწყვეტა ასეთი ხანგრძლივი ვადით. მაგალითად, საკონსტიტუციო სასამართლოს დღემდე არ გადაუწყვეტია 2015-2016 წელს წარდგენილი 20 კონსტიტუციური სარჩელი. აქედან 4 სარჩელი სოციალური სამართლიანობის ცენტრის მიერაა წარდგენილი. 4-ვე მათგანი გამორჩეულია თავისი მნიშვნელობით და უკავშირდება ქვეყანაში არსებულ სისტემურ პრობლემებს, რაც დროულად აღმოფხვრას და შესაბამისად საკონსტიტუციო სასამართლოს მხრიდან ადეკვატურ ვადაში რეაგირებას მოითხოვს. ერთ-ერთი საქმე უკავშირდება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფლებამოსილებას, მოსამართლის ნებართვის გარეშე ჩაატაროს ფარული ვიდეო, აუდიო და ფოტო გადაღება. ჩვენი მოსაზრებით, სუსისთვის ასეთი ფართო და დაუბალანსებელი უფლებამოსილების მინიჭება შეიცავს ადამიანის პირად ცხოვრებაში ჩარევის მაღალ რისკებს. ეს ქვეყანაში წლების განმავლობაში სისტემურ პრობლემად რჩება. ასევე ორი საქმე შეეხება ქვეყანაში არსებულ რეპრესიულ ნარკოპოლიტიკას. ერთის მხრივ გასაჩივრებულია ნარკოდანაშაულში მსჯავრდებული პირებისათვის რიგი სამოქალაქო უფლებების, მათ შორის სატრანსპორტო საშუალების მართვის უფლების, ასევე საჯარო სამსახურში საქმიანობის უფლების ავტომატური ჩამორთმევა. მეორეს მხრივ გასაჩივრებულია უმნიშვნელო ოდენობების ნარკოტიკული საშუალებების პირადი მოხმარების მიზნით შეძენა შენახვის კრიმინალიზება. ასევე გასაჩივრებულია ნორმა, რომელიც ქუჩაში მცხოვრებ მიუსაფარ პირებს უზღუდავს საარსებო შემწეობაზე წვდომის შესაძლებლობას. აღნიშნული საქმის გაჭიანურებით გადაუჭრელი რჩება განსაკუთრებით მოწყვლადი ჯგუფის მწვავე სოციალური პრობლემა. მიუხედავად ჩამოთვლილი საქმეების მნიშვნელობისა, თითოეულ მათგანზე საქმის გადაწყვეტა უკვე 5 წელზე მეტია ჭიანურდება. სტატისტიკური ანალიზი აჩვენებს, რომ სასამართლო ყოველწლიურად სულ უფრო და უფრო ნაკლებ საქმეზე იღებს გადაწყვეტილებას. მაგალითად, 2020 წელს სასამართლომ მხოლოდ 12 საქმე გადაწყვეტა, რაც ბოლო 5 წლის განმავლობაში ყველაზე დაბალი მაჩვენებელია. საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ გადაწყვეტილების მიღების გაჭიანურებით გამოუსწორებელი რჩება ქვეყანაში ფუნდამენტური უფლებების დარღვევის განგრძობადი პრაქტიკა. ამიტომ მოუწოდებთ სასამართლოს დროულად განიხილოს 2015-2016 წლებში წარდგენილი კონსტიტუციური სარჩელი. სასამართლოს მიერ საქმის დროული გადაწყვეტა არსებითად მნიშვნელოვანია ადამიანის უფლებების რეალიზებისა და სასამართლოსადმი საზოგადოების ნდობის შესანარჩუნებლად.